რამდენიმოც მეკითხება წარმოდგენილი. ეს არის ბრალდებაზე დამოკიდებული, რამდენსაც ჩათვლიან საჭირო და იქნება შესაძლებელი, რომ მოესწროს ამ მოწმეების დაკითხვა, უნებრივია ენაზე ვიმუშავოთ. ვანმერაბიშვილის მიმართ მიმდინარეობს თბილისში კიდევ ორ სისხლის სამართლის საქმეზე საგზარკე სისხლის სამართლებრივი დევნა, რომელიც პროცესების განხილვას უახლოეს პერიოდში იწყება. შესაბამისად, არა თუ თავისი დატოვებაზეა საუბარი არის იმაზე, რამდენად უნდა მოახერხოთ და მოახერხოს მან საკუთარი თავის სრულად დაცვა, როდესაც მის მიმართ იქნება სამი არსებითი პროცესი ჩანიშნული. თქვენ წინასწარმეტყველებაზე ახსენეთ, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა ვანმერაბიშვილის არის სტაბილური, რაც გულისხმობთ შეგვიძლია მცირე კომენტარი. გახსოვთ ალბათ მას კონდო თელი გართულებები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. აქვს ხერხემლის სერიოზული პრობლემა, რაც ერთის მხრივ კიდევ ამატებს იმას, რომ ქუთაისიდან თბილისში ტრანსპორტირება და თბილისიდან ქუთაისის მართულებით ტრანსპორტირება ერთეულად აუარესებს მის მდგომარეობას, რაც ხშირ შემთხვევაში არის ისახება მის არ დასწრება და ეს კიდევ პროცესი. დღეს დაისწრება. არ დაისწრება.